Tenderul დაკავშირებით, რომელიც ჩატარდა განათლების სამინისტროში, სასკოლო სკოლებისთვის სატრანსპორტო მომსახურების შესყიდვასთან დაკავშირებით, არის საუბარი, რომ არამიზნობრივ ხარჯვას აქვს ადგილი. Შეგიძლიათ თუ აგვიხსენოთ კონკრეტულად რა შესაქმნა და რამდენ მილიონის თუ ათასის ხარჯთან არის დაკავშირებული. Მოგესალმებით, ვისარგებლეთ შემთხვევით ყველას, გილოცავთ ნიკოლოზ ზობას გადავალ საქმეზე. Მე წარმოვადგენ ანტიკორუფციული მედია ცენტრს, რომელიც რომდე ხის იმ დაფუძნდა. Იგი დაკომპლექტებულია საკმაოდ მაღალკვალიფიციური კადრებით, როგორც ფინანსისტებით, ასევე იურისტებით. მისი ძირითადი მიზანი არის ქვეყანაში არსებული მიმდინარე და განხორციელებული და განსახორციელებული პროექტების თაობაზე საზოგადოების უფრო მეტი ინფორმირებულობა. Მედია ცენტრის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა და მიზანი არის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სახელმწიფო ორგანოების საზოგადოებრივი მონიტორინგის განხორციელება და სწორედ ამ ბიზნეს ფარგლებში მედია ცენტრმა, ანტიკორუფციულმა მედია ცენტრმა გამოიღო და შეისწავლა გაშლების სამინისტროს ფარგლებში ეგრეთ წოდებული სასკოლო ავტობუსების სატენდერო დოკუმენტაცია. ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი მასალებია, ის განთავსებულია ელექტრონულ ვებპორტალზე შესყიდვების მიმართულებას, როგორც იცით, შესყიდვების მიმართულება, როგორც თქვენ ცნობილია, ხორციელდება ელექტრონული პორტალის მეშვეობით. შესაბამისად, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ამოიღოს ეს მასალები და გადაანაწმოს ის საკითხები, რომლებიც ჩვენს მიერ იქნა ამოღებული და შესწავლილი. Სანამ ამ საკითხს შევეხებოდე, უნდა აღვნიშნო, რომ ანტიკორუფციული მედია ცენტრი მიესალმება სასკოლო ავტობუსების მომსახურების თემას, რომ ვამბობთ, რომ ეს კარგია, მაგრამ ამ კარგთან ერთად საკითხის კვლევის დროს გამოიკვეთა მთელი რიგი საკითხები, რომლებიც ბადებს ეჭვს და აჩენს საზოგადოებაში შეკითხვებს და ვფიქრობთ, ამ შეკითხვებისთვის პასუხი არის გასაცემი შესაბამისი ორგანოების მხრიდან. Კერძოდ, გამოყოფდი რამოდენიმე მიმართულებას. Პირველი, სასკოლო ავტობუსებით მოსწავლეთა მომსახურებისთვის გამარჯვებული პრეტენდენტის გამოსავლენად საჭირო იყო გამართულიყო ელექტრონული ტენდერი, გამომდინარე იქიდან, რომ ფასი იყო საკმაოდ მაღალი. Პირველი ტენდერი გამოცხადდა დაახლოებით 2012 წლის ნოემბრის თვეში და სავარაუდო მისი ღირებულება შეადგენდა 2 მილიონ ლარს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ტენდერი დაყოფილი იქნა ორ ძირითად ლოტად. დადებული იქნა და შეთავაზებული იქნა პრეტენდენტებისთვის, ანუ იმ პირებისთვის, ვინც მონაწილეობას მიიღებენ ტენდერში, შესაბამისი ხარშთაღრიცხვა და რა ხარშთაღრიცხვაც იქნა შეთავაზებული, იმ ხარშთაღრიცხვით დასრულდა ტენდერი. ანუ საზოგადოება მისათვის უკეთესად გაიგოს, თუ რას გულისხმობ ხოლმეში, განმარტავ, რომ ტენდერი, ელექტრონული ტენდერის ძირითადი მიზანია, რომ შემსყიდველმა ორგანიზაციამ, ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში, სამინისტროს მიზანი იყო, რაც შესაძლებელი იყო მაქსიმალურად დაბალ ფასში შეესყიდა მისთვის სასურველი ხარისხიანი მომსახურება საქონელი. ჩვენ შემთხვევაში ხარისხიანი დაბალ ფასში ხარისხიანი მომსახურება. და როგორც აღნიშნე, რა ხარშთაღრიცხვას დაიდო, ის იმ ხარშთაღრიცხვასაც დასრულდა ტენდერი. Ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, არ განხორციელებულა ტენდერის მიმდინარეობის დროს ვაჭრობა პრეტენდენტებს შორის და სულ გამარჯვებულად გამოვლენილი იქნა ორი კომპანია. ეს რაც შეეხება ტენდერში მონაწილე ორ პრეტენდენტს, გამარჯვებულ პრეტენდენტს, რომელმაც საკმაოდ მაღალი ფასით მოიგეს არსებული ტენდერი. Და მეორე საკითხი, რომელიც ასევე მინდა გამოვყო, ეს არის ტენდერის ფასი. თუ 2012 წლისთვის სატენდერო დოკუმენტაციის შესაბამისად სასკოლო ავტობუსების მომსახურებას ერთი სემესტრის განმავლობაში ჩდებოდა 2 მილიონი ლარი, წელიწად ნახევრის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით აღნიშნული ტიპის მომსახურება გაიზარდა 7 მილიონ ლარამდე. Ფიქრობთ, მარტივი არითმეტიკის პრინციპით
ცხადია, ხო? Tu ram განაპირობა. Ყველა ასე ფასის ასეთი მკვეთრი ვარდნა აწევა გეომეტრიულად და დაახლოებით 5 ჯერ გაიზარდა ამ სასკოლო ავტობუსების მომსახურება. Შესაბამისად იმისათვის რომ უფრო უკეთესი დასკვნა და ზუსტი დასკვნა გამოგვეტანა აღნიშნული საკითხიდან ავიღეთ გასული წლების მონაცემები და იმისათვის რომ გაგვერკვია, ხო? Საიდან უნდა გვემძელა ეს ფასი იყო მაღალი, თუ არ იყო მაღალი. Და რამოდენიმე წლის 2012 წლამდე უფრო სწორედ ასეთი ტიპის მომსახურება საქართველოში არსებობდა. Ბევრ სკოლას ყავდა საკუთარი ავტობუსები, ხოლო იმ სკოლებს, რომლებსაც არ ყავდათ ასეთი ავტობუსები, სახელმწიფო ასეთ მომსახურებას თავაზობდა და ამ კლევის შედეგადაც გამოვლინდა ის, რომ 2012 წლამდე, როდესაც ასეთი ტიპის მომსახურება და ეს მომსახურება იყო სასკოლო ავტობუსების მომსახურება მოსწავლეებისთვის, სახელმწიფო სემესტრის განმავლობაში იღებდა დაახლოებით 2000 ლარამდე. Ანუ მარტივად გასაგებია ის, რომ თქვა სახელმწიფო სასკოლო ავტობუსების მომსახურებისთვის ერთი სემესტრის განმავლობაში იყიდა 2000 ლარს. Ანუ დიახ, ერთ სკოლასთან მიმართებაში. დღეს არსებული მონაცემებით ეს თანხა 5 ჯერ აღემატება წინა წლებით არსებულ მონაცემებს. რამ განაპირობა ფაქტობრივად? ჩვენ კვლევის შედეგად აღმოვაჩინეთ ასევე სატანდერო დოკუმენტაციიდან, იმიტომ რომ ის ფაქტიც, რომ როგორც იკვევა, ტენდერში გამარჯვებულ კომპანიები ფაქტობრივად ასრულებენ შუამავლის ფუნქციებს. სატენდერო პირობად ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით არის აუცილებელი მოთხოვნა იმის, რომ ტენდერში მონაწილე კომპანიებს ყოველდღიურად საკუთარი სატრანსპორტო საშუალებები. შესაბამისად, გამარჯვებული კომპანიები ფაქტობრივად ჩვენი, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგად და დასკვნის საფუძველზე ასრულებენ ფაქტობრივად შუამავლის ფუნქციებს. Სწორედ ამ შესაბამისად უკვე ლოგიკურად ჩანს ის, რომ ისინი საიჯარო ურთიერთობაში არიან მესამე პირებთან. ამ საკითხის სიღრმისეულად შესწავლას უფრო დამატებითი კვლევა ჭირდება შესაბამისი ორგანოების მხრიდან და ამიტომ ვფიქრობ, რომ საფუძვლიანია ის ეჭვები და შეკითხვები, რომლებიც ჩვენი ანტიკორუფციული მედია ცენტრის კვლევის ფარგლებში იქნა აღმოჩენილი ამ სასკოლო ავტობუსების ტენდერთან მიმართებაში. აი ეს არის ძირითადი საკითხი, რომელიც ჩვენი კვლევის შედეგად შესაძლებელია ამ ტენდერის განკუთვნილი კორუფციული გარიგება ფიქსინი არის სასამართლო კომპანიები და არ არის საფასო კომპანიები და ისეთ. საერთოდ მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე არაფერს არ გამოურიცხავ, სანამ საპირისპიროს არ დავამტკიცებ, არ დავამტკიცებ იმას, რა საკითხსაც ვიკვლევ. მე არ ვარ პროკურორი და შესაბამისად არ შემიძლია ვინმეს ბრალი დავთო. თუ ამაში გამოიკვეთება ვინმეს გადაცდომის ნიშნები, შესაბამისად შესაბამისმა ორგანოებმა უნდა იმჯერონ და შეისწავლონ ეს საკითხი. მე არაფრის გამორიცხვა ან დადასტურება არ შემიძლია. ჩვენ უბრალოდ ავიღეთ ანტიკორუფციულ მედიაცენტრმა, აიღო ეს მასალები, შეისწავლა და მივიდა ამ ლოგიკურ დასკვნაზე.